რას ვაკეთებთ კიო? გაუ შვიჩაწერაზე? ისე რა. გამარჯობა ძვირფას მეგობრებო, მე ახალი იდეა მაქვს. მინდა რომ რაღაც შოუ არა აქვს დროს ნანახი გირა. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო და მე და ლუკა, ანუ მე ისეც იცით ვინ ვარ და მე და ლუკა. ვაკეთებთ ერთობლივ ვიდეოს ახლა. იმიტომ რომ რაღაც ლუკა რო ეღადავა იმ ქალს მოგეწონათ ეგ ვიდეო და ეხლა ერთ-ერთ კლიპს განვიხილავთ. რა ქვია, ბაზალეთი ისევ მშვიდია, შეიძლება ბევრს ნანახი გაქვთ, მაგრამ ისე ბევრი ნახვა არა აქვს. იმდენად ისეთი არტისტული და სასაცილო კლიპია, რომ ფიქრობ, რომ უფრო მეტ ნახვას იმსახურებს, ასე რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი კომენტარები არ იქნება მაინც და მაინც სასიამოვნო იმ ადამიანისთვის, ვისი კლიპიც არის, ნახვები მოემატება სამაგიეროდ ამ ვიდეოს მერე, ასე რომ კარგი კუთხეც უნდა შეხედოს ამ ყველაფერს, ხო? არა. მეც რომ ეთქვა რამე ესე არ იქნებოდა ცუდი. თქვი მე ვინ გიშლის? თქვი რა მიდი და ესე სცენა დაითმე აქ. მეც მოგესალმებით ხალხო და ეს ანუ ვიდეოს გადაღებას ვაპირებდი და მეც მომწონს შენი ვიდეოებიო, ჩემსაც ჯობიაო და მეც ვიქნებია შენ ვიდეოში. კაი მეთქი, ხა დაჟექითქო. დავიწყოთ? დავიწყოთ ნელა-ნელა. ზურა ჩინჩალაძის სიმღერა. ა შარშან ქვია ბიჭო სიმღერას, რა ბაზალეთი ისე მშვიდი. წავედით? დავაი. სანამ დავიწყებთ რა, ამდენი ეს არის საქართველოში რა, თბილისის ზღვა, შავი ზღვა რაღაც ესენი და ბაზალეთზე რატომ გადაწყვეტა მაინც? ბიჭო ბაზალეთი ტბა არის. ბაზალეთი მშვიდია და ანუ მაგიტო რა, შავი ზღვა შეიძლება ღელავს ან რაღაცა. ბაზალეთი მშვიდია. ახლა როგორ მშვიდია და მე მიყვარს გამოჩენა პირველი. ეს ბაზალეთი ისე მშვიდია. რა მაგარი გამოხედვა აქ თან. ანუ თან სიმღერის დროს აქ დგას სულ, ანუ ეს რაღაცა სოლო პარტია არის ამ ფონზე ჩაწერილი და ამ გამომეტყველებთ. იაშკარად აი მზე რო ცუდად ურთხავს და შეწუხებული სახია დგას მზეში და შეწუხებული სახია. ნაიკისფერი აქვს მიღებული. აი გეგონია რომ აი სიგარეტი მომეძმას გეუნება, აი ხა რო უყურებ სურათს გონია რომ რაღაც ისეც გხობს რა. რა გეჩხუბოს. აი ბაზალეთი ისე მშვიდიას ფიქრობ რომ არ გეუბნება აი ხა რო უყურებ. სიმშვიდე რაღაც აღწერია სახეზე. სიმშვიდე არა ხო, აი და გაიხა და აი ხო დროზე გადავიღოთ ეს კლიპი რაღაც ეგეთი სახეა. მშვიდია. ტბაზესიო. ცეკვავს მარტოა. ხო აბა. თუ დააკვირდი. აქ სხვანაირი გარეგნობა აქვს და იქ ცოტა სხვანაირი. იქ ძალიან წითელი, აქ ღრუბელი მოადგა იმას მზეს და. აი გეგონება რომ სხვა ადამიანია. აი ნახე, აი ნახე სულ სხვანაირია. თან მშვიდია. მშვიდია, იმიტომ იგებს ამ პარტიას. ეთქობა გამოყრაზე არის გადასული უკვე. კარი აიღო და მოკლული ყავს ქვა. მიდი. ცეკვავს მარტოა. ვიღაცა მინც ელის წვიმიანს. ჯითაბა საბჭოთა კავშირის დროს ეგ. შემოდგომა უკვე ახლოა. შემოვიდნენ, საიდან მოდიან რაღაცა აკუამენი და მაგის შეყვარებული ვიღაცა. გახსოვს შარშან ჩვენი მაგიდა. აი შარშან შეცემიდა. სუფრაზე რა. გახსოვს არა ისე რა გახსოვსო და ეხა ამ სუფრის დავიწყება მე მგონი შეუძლებელია. ჩვენი მაგიდაო ხო? ფიზიკურად შეუძლებელია იქ პეჩენია, წყალი, შამპანიური, მარწყვი, ბანანი. მარწყვი და ბანანი კი. პეჩენია. დაუვიწყარი სუფრა არის. და ნუ შანდალი და ეს დღის შუქზე რატო ჭამენ დღის განმავლობაში? ანუ ვიცი არ ჯერ არ ანთებულა. ეხლა აპირებენ ღამემდე ყოფნას. აა ხო. იმიტომ რომ ბაზალეთი მშვიდია. შარშან ჩვენი მაგიდა. რესტორანი შვიდი ტბასავი. აი მაგარი. ღამე საქსოფონი ვალსი და სამი სიტყვა რთოლვით ნათქვამი. ისე ახლოდან რატო არის გადაღებული? რა ვიმე. თან მაკიაჟს აშკარად არ უსვიათ ხა. ვერ მოვინდომე? მაკიაჟი და ეხა ის კიდე. ახლა მარტო ვარ და გნატრო. აი ის მომწონს რა აი. ვეღარ დაგიბრუნებ ხრინწიანი ხმითო. ხრინწიანი. მითხარი მიმატო ვერატო. ვიტბაზეც არის ელინავი. წინანდელი წყობა არის არასწორი. მითხარი მიმატოვე რატომ? მითხარი მიმატოვე რატომ? შენ მე ქართველი ერთად წავიდეთ ერთად. შენ რატომ მიმატოვა? რატომ გააკეთე ეს ნოდარი? მე ნუშვრები ამას. ხო და ანუ არასწორი ცუდი წყობა აშკარად. წინადადების, მაგრამ არა უშავს რითმი თუ მოითხოვს ამას. შეიძლება. შეიძლება გრამატიკული შესტომებიც დაუშვა. კი, ლექსებშიც იყო ხოლმე ადრე. ლუკა, ეგრე არ არის, მაგ რა თვალს არ ვღაღადებ, რა რატომ თქმა უნდა მითხარი შენ ეგრე. რა მართლაც ღაღადებ უნდა. კაი, მიდი დავაი წავედით. თურმე ეს ყოფილა ბოლო არა, ეს კაი ხმა აქვს მართლა. ჩვენი უბოლო რატო ეჩხუბება? ია. აქტინგია ძალიან. დაგტოვებ აქ. ჩვენი აჩი, მიდი. უცნაური ზღაპრი ეხლა რა უნდა მოეფერა? ტბაში ჩავიძირეთ ისე ვერ მივახციეთ ნაპირს ყველაზე მაგარი იცი რა არის? Full screen-ზე. ყველაზე მაგარი რა არის იცი? ანუ ეს რომ ღერის წარმოიდგინე რომ მთელი სიმღერა დგას ესე. ანუ იქ რა, აი ხა ხო გადავიდა კადრი და აი ესე რომ ეს აგრძელებს იქ სიმღერას. სიმღერა ესე დგას და ესე რომ მღერის, აი ძალიან მაგარი. აი წარმოიდგინეთ უბრალოდ რომ მთელი სიმღერა ეგრე დგას და ეგრე მღერის. ნუ ეს ორკესტრი ხო საერთოდ ცალკე ელექტროგიტარა წყალზე მომუშავე. ახალი ჰიბრიდული არსად არ არის რაღაცა. შეერთებული არაფერი. კი, ძალიან მაგარია. თავით სუბერავს. თუ დაგვირდებით ამ კაც მასოვკაში, ხო? ყველაზე რაღაც ისეა რა, აი უკან არის ეხლაც რაღაც. ხო, ვერ და ანუ რო არ მოძებნო ვერ დაინახა. ხო, რომ ვინ არის სოლო შემსრულებელი ვერ გაიგებ რა. იმიტომ რომ თავდაბალი ადამიანია. ხო, ალბათ ნაუშიზის იქ ბოლოს. მოდ ვსაუბრო ახლა მარტო ტკბილია საქსოფონმა ჩემს გულს გაუგო ავიდა ორკესტრი. ახლა მარტო ვარ დაგნატრო ვეღარ დაგიბრუნე წამი აი ეს გამოხედვა არის, როგორი იცი რომ აი რატომ მომიყვანეთ აქ, რა გინდათ, ან მაზიანი წააგო უეჭველი. მაგ გამოხედვა შეგვიძლია დავადოთ რაღაც ისინი რა. სხვადასხვა მემეს სიტუაცია. ფორმატში. ხო, მემეს ფორმატში სხვადასხვა სიტუაციები მე მგონი ძალიან მემეს მოუხდება. არა მიმის, მაგრამ ხო. მიმის ხო. ძალიან მოუხდებოდა სხვადასხვა სიტუაციები. აი ესე იგი, პირველი არის რომ როცა ისეთ მეგობართან გეუნებიან პატარა ძმასთან, აი შენ ჩემი და შენი ის რო ავიღოთ. რო გეუნებიან რომ შენ ძმას ეთამაშეო რა და შენ რო არ გინდა და ესე რო უყურებ. მშობლებს რა. თან რო ეთამაშები. თან რო ეთამაშები აი ეგეთი. დედა შენი რო გაგლახავს და მერე გეძახის მოდი ჭამეო. მოდი ჭამეო ხო აი ეგეთი სახე აქვს რომ აი უფ. კიდე არის ყველა გატარა გიტარაზე მედი ახლა დაიჭირე დაუკრე და ქორწილში რო აკრავინებს და შვილი რო ასე უყურებს აი სუფრაზე რო უკრავს კი ეგ არის. როცა რაღაც ფეხბურთში ბოლო გირჩევენ ანუ. ხო შეიძლება. არჩევა რო არის. და როცა ბაზალეთი ისე მშვიდია კლიპს იღებ კიდე ეგ უხდება ამას. მითხარი მიმატო ვერატო აი ეს ნახე მაგარი. ვიტბაზე ცარიელი ნავი ნუ სომეტი აღარ არის არა. არა, სოლო! არა, არა. და ბოლოს ბაზალეთი მაინც შვიდი დარჩა რა. შვიდი დარჩა ბაზალეთი. რა მაინტერესებს, ანუ ესეთ კლიპს როცა იღებს ადამიანი, მე მგონი 6000-ზე მეტი ნახვა უნდა ქონდეს YouTube-ზე. ანუ რა ეხლა ყველას ვერ ექნება. იცი რას ვერ მივხვდი, თვითმიზანი რა იყო ამ კლიპის გადაღების? რო შვილიშვილებს ანახოს რა, აიო. რა კლიპი გადავიღეო ნახეო რა. ისეთები გვაქვს ნანახი კლიპები, რომ ეს კიდე მე არაფერი არ არის, განსაკუთრებით, მაგრამ კარგია რომ შოუ ბიზნესი იხოდება ნელ-ნელა რა და ეს წინ რომ მივდივართ, რომ ხო? მივდივართ, კაია. ისევ ძველი თაობა თუ გვიშველის რამეს, თორე ახალგაზრდებს არაფერი არ უნდა დრეპები და ტკ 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 მარტო ეგ, მეტი არაფერი არ უნდა. სტუმ გიხარე. ბაზალეთი ისე მშვიდია, მშვენიერი კლიპია და მე მგონი კარგად გავამასხარავეთ კიდე. გამასხარავენ. ჩავაგდებთ 2000 ლაიქზე ჩავწერთ მე და გიო შემდეგ იმას დაცინვას. არა კაცო. 2000 ლაიქზე მე და გიო ჩავწერთ სიმღერას ოღონდ თბილისის ზღვაზე. არა 2000-ზე არა 20000 ლაიქზე 20000 მე ლაიქზე. და გიო ჩავწერთ კი. თბილისის ზღვაზე. 20000 სიმღერას. დოლარზე კიდე გამამისე დონაციის 20000 დოლარზე. ხო, ეგეც არის. ჩვენც იგივე იმას შავწერთ რა, კატამარანზე ოღონდ. ხო, აბა, კატამარანი დავიქირავ ტიკტოკში. ეგ იქნება. ხო, ნუ ყველაფერი. მოკლედ დავასრულოთ ხა ეს ვიდეო. და კიდე ჩამოგიდეთ თუ რამე გექნებათ, ანუ ხო. რაზე გავაკეთოთ მსგავსი ტიპის. თუ რამე საღლიცინო იქნება. მ. ჩააგდეთ, ვნახავთ. ხო, ეგ არის? ეგ არის. დიდი მადლობა რომ გვიყურეთ. გამოიწერეთ არქივი, Facebook-ი დაგვილაიქეთ. კიდე რა გინდა გიო? ინტიგრამი გამოგვიწერეთ და ინტიგრამი კიდე რა დაგაფოლოვეთ ვიცი. და ყველაფერი რა. და ქუჩაში რო დაგვინახავთ, ოქტოპუსს დაგვიძახეთ კიდე.